მე ვარ გიორგი ნუგზარ-შარია, დავიბადე თბილისში 1962 წელს. მაქვს უმაღლესი განათლება და დისერტაცია დავიცავი სამშობლო მექანიკაში. სკოლაში პირველი კლასში, იმიტომ რომ ჩემი მშობლები დაკავებული იყვნენ ბაბკამიშვეს სოხუმში. პირველ საშუალო სკოლაში შემიყვანეს 1968 წელს და 1968 წლიდან 1972 წლამდე 12 წლის ჩათვლით სწავლობდი სოხუმის პირველ საშუალო სკოლაში. და სწორედ იმას ჩემს სოხუმში ყოფნას ემთხვევა ის გაგრის ისტორიის ამბები, განვითარება უფრო სწორედ, იმიტომ რომ იქ გავიცანი ადამიანი, რომელიც იმყოფებოდა გაგრის სტადიონზე. ეხლა 2013 წელს იმიტომ გამოქვეყნდა ეგ სტატია, რომ ახალი მთავრობა როცა მოვიდა, დაიწყო როგორც მე მივხვდი და როგორც ძალიან აღშფოთი დავხელდი, დაიწყო ამ გაგრის სტადიონის მოვლენების წაშლის მცდელობა ახალი მთავრობის მიერ. კერძოდ ზაქარიაშვილი გამოვიდა და თქვა, რომ მინისტრი ახალი რეინტეგრაციის თუ არ მახსოვს რა ერქვა, რომ ესეთი ამბები არ ხდებოდა და ეს ჩვენ შევისწავლეთ. რა საკვირველია, დიდი აღშფოთება გამოიწვია ჩემში და მივმართე სხვადასხვა პუბლიკაციებს და ტაბულამ გამოაქვეყნა ის ჩანაწერი, ის მონათხრობი თვითონ იმ ადამიანის დათო ქარდავას, ვინც იმყოფებოდა გაგრის სტადიონზე. ჩემი და დათოს მეგობრობა დაიწყო მაშინ, როდესაც მე ვსწავლობდი სკოლაში, სკოლასთან ახლოს ცხოვრობდა მისი ბებია და ის სკოლის მერე ბებიასთან მიდიოდა და ფეხბურთს თამაშობდით ყოველ დღე. ძალიან კარგად თამაშობდა ფეხბურთს და მოკლედ ამით დაიწყო ჩვენი მეგობრობა. მე, როდესაც მე თბილისში გამომიყვანეს, უკვე მე 6 კლასი გავაგრძელე თბილისში მშობლებთან. და ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ ვაგრძელებთ მეგობრობას, ზოგ დათო ჩამოდიოდა, უკვე გავიზარდეთ, დათო ჩამოდიოდა, აქ ბაზარში ჩამოქონდა მაგას და თავის მეგობარს გასაყიდად ყველი ჩამოქონდათ რაღაცეები და მას ყავდა ნათესავები, ესე იგი ნათესავები ყავდა გაგრაში და მაშინ სტუმრობდა გაგრას სუსტად ეს ამბები რომ მოხდა. დათო ჩამოვიდა ისე 1994 წელს გალიდან დამირეკა და შევხვდით და რასაკვირველი აი ეს ძალიან ისე იყო აღელვებული და მითხრა რომ ეს ამბავი ძალიან ცუდად იყო ჯანმრთელობით, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობდა ამ ამბებზე და ძალიან დაძაბული იყო და ამ ამბებს უნდა მივიყვეო და უნდა ვიჩივლო და ჩამაწერინეო. ნუ ეხლა მე კარგად წერდი და ეხლაც კარგად წიგნებიც მაქვს გამოქვეყნებული, ამიტომ დავსხედით და ეს ჩავწერეთ ეს მთელი მისი ისტორია ფურცელზე ჩავწერეთ ეს რაც მოხდა გაგრის სტადიონზე. ეს იყო 1994 წლის ივნისში და ეს ჩანაწერი მე მქონდა. მე ამის შემდეგ მე წავედი, მე მუშაობდი საზღვარგარეთ კანადაში ჯერ 1995 წლიდან 99-მდე, შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებში. თავიდან ვიყავი პროგრამისტი, შემდეგ ვიყავი ჯგუფის ხელმძღვანელი ნიუ-იორკში, სიტიბანკში, სხვადასხვა ბანკებში მუშაობდი და ხელმძღვანელობდი სოფტის განვითარების, სოფტის მხარდაჭერის, ბანკების სოფტის მხარდაჭერის განყოფილებას ამ მიმართულებით. და როცა ჩამოვდიოდი, შემდეგ ესე იგი აღმოჩნდა, რომ დათო დაიკარგა, მაგის მეგობარმა მომიყვა ეს ამბავი, რომელიც ისევ ვიპოვე ბაზარში, იმიტომ რომ დათო რო აღარ გამოჩნდა, წავედი ისევ ბაზარში და ვიპოვე, ის გამიმართლა და ვიპოვე აზორი, მაგის მეგობარი და მითხრა, რომ დათო დაიკარგა და ვერ პოულობენ. ამის შემდეგ, კიდე, ესე იგი, ვაგრძელებთო ძებნასო. კიდე შემდეგი ყოველ 6 თვეში, 8 თვეში ერთხელ ჩამოვდიოდი ნიუ-იორკიდან. შემდეგ, ესე იგი, აზორმა ვერაფერი ვერ გაიგო და დაიკარგა უბრალოდ ადამიანი და შემდეგ უკვე აზორსაც ვეღარ პოულობდი და დეზერტირების ბაზარში ერთ-ერთი მისვლისას რო ჩამოვედი 97 იყო და 98-იც მივედი. მე ის ქალმა მითხრა ერთმა, სადაც აი იმ ადგილას, სადაც ესენი ყიდნენ ყველს, რომ ანზორი წაიყვანეს, ღამე მოვიდნენ წაიყვანეს. ვიცოდა ვიზაც ვლაპარაკობდი.
ხო, ამ ქალბატონმა მეტი არაფერი არ მითხრა და სახელიც არ მითხრა. მოკლედ ესეთი ამბავია, ის ადამიანიც, რომელიც მაგის მეგობარი იყო და იცნობდა, ისიც წაიყვანეს. არ ვიცი ხა ეს რასთან იყო დაკავშირებული, მაგრამ ჩემი პირადი აზრია, რომ ეს იყო მიზანმიმართული, რუსეთის დიდი მიზანმიმართული კამპანიის ნაწილი, ყოველგვარი კვალის წაშლის ამ მოვლენების ყოველგვარი კვალის წაშლის. ალბათ მანაც იცოდა ეს ამბები. მიუხედავად იმისა, რომ პუტინს აქვს თვითონ აღიარებული, რომ გაგრის ინციდენტი მოხდა, 2001 წელს გამოსვლაში თქვა ეს სიტყვები პუტინმა, რომ გაგრაში თუ ჩვენთვის დამუქრება უნდა და ეთყობა ქართველებმა დაივიწყესო, რომ გაგრაში მაგათი თავებით ფეხბურთს თამაშობდნო. ამიტომ ესე იგი ყოველგვარი კვალის წაშლა შეუძლებელია, იმიტომ რომ აღიარებული აქვს მაგათ ბელაც, რომ ეს ამბავი ნამდვილად მოხდა. ხო, ეხლა რაც შეეხება ძიებას და სხვა მასალების მოპოვება ძალიან რთულია. იმიტომ რომ რასაკვირველია, წტომა არ აქვს აფხაზეთში იმ ადგილებში, არ ვიცი ახლა ეს გალის სოფელი იყო, ზუსტად არ მახსოვს რომელი სოფელი იყო, რასაკვირველია, მაშინ დათვამბობდა, რომ ხო გალიდან ჩამოვედიო და ეხლა მახსოვდა, რომ რაღაც გალთან სოფელში ცხოვრობდა, მაგრამ ეხლა პატარები ვიყავით, ესეთი რამეები არ გვაინტერესებდა. საერთოდ ამ ამბავს რო ვიხსენებ, ესეთი გრძნობა მაქვს, რომ რა კარგია ზოგჯერ წინასწარ რო იცოდე, რომ რა უნდა აკეთო და რა უნდა ჩაიწერო და რა უნდა დაიმახსოვრო. მიუხედავად ჯერ ერთი ადამიანის მახსოვრობა იმდენად ცუდია, რომ რეტროაქტიურად იცვლება ხოლმე და ის თუ არ ჩაიწერე, ისიც არასწორად იწერება ხოლმე და როდესაც არც არაფერს ელი, როგორც ჩვენ ვიყავი ესეთი რაღაცა და უბრალოდ მეგობრები ვიყავი და არც უნდა ჩამეწერა არაფერი, ისეთი რაღაცები არ ვიცი, რაც უნდა მცოდნოდა და რაც ახლა გამოგვადგებოდა ამ ამბის ძიებაში. ეს ჩანაწერი არის საკმაოდ ზუსტი და ეს ჩანაწერი არცად არ დაიკარგება. ბევრ ადგილას არის შენახული, მეც რო რამე გამიკეთოს რუსეთმა და ის ჩანაწერი მაინც დარჩება. და სხვებია, ჩემი შვილები და რა ვიცი, ამერიკაშიც არის შენახული ყველგან. ხო, რა მოხდა გაგრაში იყო ნათესავებთან, ესენი რომ შემოვიდნენ ეს რუსეთის დანაყოფები და არ ვიცი, ჩრდილოეთ კავკასიის დანაყოფ თუ რაც ერქვათ, სახლებში შევარდნენ, მოკლედ რაღაცეები ნივთების ჯერ ნივთების დატვირთვაში აქვე ამუშავებდნენ ამას კაცებს და მერე გამორეკეს სახლებიდან და წაიყვანეს გაგრის სტადიონზე. მოკლედ და პატარ-პატარა ჯგუფებად იყვნენ ესენი, ეს ჯარისკაცები, თვრალები იყვნენ ჩრდილოკავკასიელები, ალბათ ჩეჩნები, რა ვიცი, კიდევ ვინ იყო, დაღესტნელები და მაგრამ რუსები იყვნენ, იქ რასაკვირველია, ყველაფერს მართავდნენ რუსები. იყვნენ თვრალები და შეურაცხყოფებს აყენებდნენ, რასაკვირველია, ცემდნენ ამ გამოყვანილ ქართველებს, იმიტომ რომ ძირითადად ქართველები გამოიყვანეს, სხვა სხვისთვის ხელი არ უხლიათ. იქ საშინელი წილუკივილის ხმა ისვა ეტყობა იქ სხვა ჯგუფებში, აქ თვითონ დათოსთან სხვა ჯგუფებში ქალებს გოგოებს აუპატიურებდნენ. შემდეგ მოვარდნენ და ერთი გამოიყვანეს მაღალი და უთხრეს, რომ მაღალი იყო როგორც ჩაწერილი მაქვს დათოსგან და ესე იგი დახვრიტეს იქვე. მერე ნაჯახი ამოიღო ამ ჩრდილოეთ კავკასიელმა და თავი მოკვეთა. იქვე იდგა ის რუსის სამხედრო, რომელიც ხელმძღვანელი იყო, მაგრამ არაფერს არ ამბობდა იმ მომენტში. და აი ხა ამ ფეხბურთს ვითამაშებთო, ეხლა ვივარჯიშებთო ჯერა და მერე სხვებსაც მოუკეთავ თავის და მერე უკვე ორად გავიყოფით და ფეხბურთს ვითამაშებთო. და ვინც გაიმარჯვებსო, ისინი ქართველ გოგოებს როგორც პრიზს მიიღებენ და აქვე დაიკმაყოფილებენო თავიანთ მოთხოვნილებებსო. ამის შემდეგ, ესე იგი, მართლაც რაღაც თამაშივით იყო რა, მაგრამ თვალები იყვნენ და მე ვიღაც კიდე ერთი სამხედრო რუსი მოვარდა და დაუწყო ყვირილი ამათ, რომ ეხლა აქ რო ხრეთ ამათ ვინ გაიტანსო ეხლა აქიდანო, ამ გვამებსო, წაიყვანეთო აქიდანო და ამის შემდეგ გავიდნენ ეს ერთი რუსი სამხედრო, რომელიც აქ იყო და ვინც თავი მოკვეთა, ესენი გაიყვანა და კიდე რამდენიმე იყვნენ და თათვირობდნენ და ცოტაღანში აყარეს ესენი და
გაგრის სტადიონიდან გაიყვანეს და წყლის პირას მიყავდათ. ნუ იქ გზაში ესე იგი სვამდნენ, ტყეში შეიყვანეს, ეტყობა დათოს ვარაუდით იმისთვის, რომ დაეხვრიტათ და დათომ შენიშნა, რომ აი ერთ-ერთ შეჩერებისას ეს რაღაც ხდება ალბათ 15-20 შეჩერებისას ერთი ბიჭი გაიპარა და ამათ არ შეუნიშნავთ. ხო და ვიფიქრეო, რომ აი ეს არის ერთ-ერთი შანსი თუ იგივე გავაკეთეო და 10-15 წუთის თუ რამდენიმე წუთის შემდეგ თვითონაც ბუჩქს ამოეფარა, ერთ-ერთი როდესაც იმათ გაიხედეს, რასაკვირველია ეს დიდი რისკთან იყო დაკავშირებულიო და შემეშინდაო ესე წერილში უწერია, მაგრამ სხვა მაინც ალბათ დამხრეტენ. ხო და იქ იმ ბუჩქის უკან დარჩა და შემდეგ გაიპარა და აი სოხუმისკენ ხამემდე იმ დღეში სოხუმისკენ გაიპარა მერე. ეს არის მოკლედ ისტორია, უფრო ზუსტი ჩანაწერი, ეხლა მე ეს მოგიყევით აი ამ ჩანაწერის მიხედვით და უფრო ზუსტი ჩანაწერი იქ არის, რომელიც არის პირდაპირ მონათხრობი დათოსი. და რომელიც აი ესე უბრალოდ მე ვწერდი წინადადებებს გამართულად. იმიტომ რომ ნუ ეხლა ცოტა ეს გამართულად დაწერა ესე უჭირდა დათოს და ამიტომაც და შემდეგ თხოვა კიდე რასაკვირველია რომ აი შენ ამერიკაში ხარო და იქნებ იქ იურიდიულად ეს გავიტანოთო და ამის სასამართლო ისში რომ დავამტკიცოთო ეს ყველაფერი რაც მოხდაო, რაც გაგვიკეთესო და იქ ამაში უნდა დამეხო. მე ვთხარ რასაკვირველია დაგეხმარებე მეტი რას ვაკეთებ. იქ ხალხი იღუპებოდა და იბრძოდა და ეხა მე ესეთი პატარა რაღაცის გაკეთება პატარა, იმიტომ რომ რაც არ უნდა დრო დავხარჯო და რაღაც იმათ წვლილს ვინც ჩვენი სამშობლოსთვის თავი დადო და დაიღუპა, ვერაფრით ვერ ამანას გავურებთ, იმათ ვერ შევედრებით. ამიტომაც ვარ აქ დღეს და ნუ რასაკვირველია იმ ბევრ ადამიანს ალბათ ეშინია იგივე აი ის ქალი რომელმაც მითხრა ანზორზე არც გვარი მითხრა არც სახელი ეშინოდა თვითონ ანზორსაც მე მგონი ეშინოდა დათოს მეგობარს რომ ელაპარაკებოდა რა ვიცი შეიძლება ჩემზე ქონდა ეჭვი რომ აი რაღაც იმიტომ ხო არ მეკითხება რომ მე დამიჭირო ხო ვერ გაიგებ ადამიანს როცა ეშინია ყველაზე შეიძლება ეჭვი აიღოს მაგრამ ამაზე ვარესი რა უნდა გვიქნან ახლა ჩვენს თუ ყველამ თუ უკან დავიხიეთ ეს ამბებიც ამის შედეგი იყო ბუჩა და ბუჩაც თუ არ გამოიკვლიეს ბოლომდე რაღაც კიდე შემდეგი შედეგი მოყვება ამას იმიტომ რომ აფხაზეთის ამბები რომ ჩაიფარცხა და არ მიექცა ყურადღება ამან გამოიწვია ის რომ შეიძლება კიდე სადმე გაკეთდეს და გააკეთეს ბუჩა და სწორედ ძალიან სწორია ესა რომ ბუჩამდე იყო აფხაზეთი და კიდე შემდეგი იქნება თუ ბუჩასთვის არავინ არ დაისაჯა კიდე ახალი ბუჩა და ახალი გაგრა იქნება ანზორი 97-ში ვნახე ქალბატონი ვნახე 98-ში მე 99-ში დავდიოდი კიდე წელიწადში ორჯერ მივდიოდი ხოლმე იქ იმ ქალბატონმა კიდე ერთხელ ვნახე ის ქალბატონი მაგრამ აღარც დამელაპარაკა აღარ დამიდასტურა არა მე არაფერი არ მithქვავსო არ ვიცი ხა ის ან ეშინოდა ან გალიდან იყო მე მგონი ის გალიც და ნუ ეხლა გასაგებია გალში რო ხარ ალბათ და იქ საზღვარს რო კვეთ ვერაფერს ვერ იტყვი რომ ადამიანს რატო ეშინია ანზორი წაიყვანეს როგორც გამლისა დათო როგორ გაქრა არც ვიცით და არც ეხლა დათო რო თბილისში ჩამოსულიყო ან გაჩენილიყო სადმე ან სხვაგან არ არსებობს არ დაერეკა ჩემთვის თბილისში მე ერთადერთი მეგობარი ვყავდი საერთოდ იმ კლასიდან ის ჩემი კლასელი არ იყო, მაგრამ კლასელებიც ვინც ყავდა პირველ მეხუთე ეხა მაგ ურთიერთობა მარტო მე ვარ ვინც ესე ვარ გამომიყვანეს, იმიტომ რომ ისედაც თბილისში ვიყავი დაბადებული იქ 5 წელი ვიარე სკოლაში და წამომიყვანეს და დათოსაც მე ვყავდი ჩამოდიოდა მირეკავდა სტუდენტობის დროს მახსოვს ესე იგი უფრო ესა რა ქვია 60 ესე იგი 19-ში, 80-ში, 81-ში რო ჩამოდიოდა მირეკავდა სადღაც ლუცვავდით ერთად და ესე მაგრამ ერთი დღით ჩამოდიოდა ხოლმე დღენახევრით ჩემთანაც სახში ნამყოფი იყო და რაღაც ხო და ნუ ეს არის ერთ რამეს ვიტყოდი რომ ვისაც შეუძლია რომ წვლილი შეიტანოს სიმართლის გამომჟღავნებაში სიმართლის თქმაში მიუხედავად იმისა რომ გვეშინია ყველას ალბათ გისარეშინია და სიმამაცე ის კი არ არის რო არ გეშინია სიმამაცე ის არის რომ დაძლევს შენს შის და მაინც გამოხვალ და იტყვი რაც სათქმელია და თუ ვინმე იცის ისეთი რაღაცა რაც დაგვეხმარება სიმართლის
თქმაში უნდა ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ გვეშინია. და ეს არის სიმამაცე, ამის თქმა მინდოდა მეტი არაფრის.